სასამართლოსთან დაკავშირებულ განცხადებას, მე მგონი სირცხვილი სწორედ ეს განცხადება იყო, ამას ძალიან პირდაპირ და თამამად ვამბობთ. 26 მაისს საზემო დღეს, როდესაც არიცი რაზე უნდა ისაუბრო, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. და ამაზე უნდა მივანიშნოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოს პრეზიდენტს იმისათვის, რომ დავიცვათ პრეზიდენტის ინსტიტუტის ამ განცხადებით, არა სწორი განცხადებით, მას სცადა, რა თქმა უნდა, სასამართლო სისტემის ან ინსტიტუტის რეპუტაციის დაზიანება, თუმცა სინამდვილეში დააზიანა პრეზიდენტის ინსტიტუტი. ეს არის რეალობა. Ასეთ განცხადება ჯერ კონტექსტი უნდა იცოდე, როდის რა განცხადება გააკეთო, და მეორე შინაარსში მნიშვნელოვანია არგუმენტების გარეშე. ოპოზიცია რო აკეთებს არგუმენტების გარეშე განცხადებებს, ეს ერთია, მაგრამ როდესაც პრეზიდენტი აკეთებს არგუმენტების გარეშე განცხადებებს და თავს ესხმის სახელმწიფო ინსტიტუტს, ეს არის ბუნებრივია სერიოზული პრობლემა და ეს არის სერიოზული გადახვევა იმ როლიდან, რაც აქვს პრეზიდენტს როგორც ინსტიტუტების გარანტს. ეს არის ძალიან მარტივი პასუხი.